თამთა მიქელაძე შემოგვიერთდა სტუდიაში დილა მშვიდობის მოგესალმებით. მოგესალმებით, მოგესალმებით ქვენს მსვენელებს. ძალიან დიდი მადლობა მოგზანებისთვის. შეიძლება მე ვწდები, მაგრამ თვითონ პროგრამაზე პროგრამის ანალიზისთვის ნაკლებად ეცალათ შეიძლება ითქვას ხელისუფლების ოპონენტებს. Იყო რამდენიმე თემა, ერთ-ერთი ძირითადი თემა ეს იყო 2021 ივნისის ღამე. Da dilam is moulenebi is reagireba da pasuxi rats khelisuflebas dghemde aks am qolaperze mkapio iqo premier ministrobis kandidatis da atsuko premier ministris pozitsia praktikulad uarqopta raime tipis dargoveps sheidzleba bevristvis gaugebarets ki iqo is pozitsiebi rasats is gamokhatavda amambebis mimart chvenam qolaperze vilaparakebts tkuenma organizatsiam ჯერ კიდევ კანდიდატი პრემიერ-მინისტრის პროგრამა განიხილა და შეაფასა, აქტუალურია კლავაც და ჩვენ ამაზე ვილაპარაკებთ. მსმენელი ყავს ხაზზე უკვე, როგორც გვანიშნებენ, დილა მშვიდობის გისმენთ. გამარჯობათ, გამარჯობათ, გამარჯობა. გამიხაზე რომ გამოხედით სამსახურში, მიესალმებით თქვენ სტუმარსაც. გამარჯობა. გუჩი, არა, თქვენიც არ დაშვით, ეხლა ძალიან კაი კითხები ორი წუთის წინ და მე მაგალითად სულ უსმენდი უყურებდი და ყველაფერი, მაგრამ ხუთში მაგალითად ნაციონალური ტერორის ქონდა შეხვედრა გახარიას, იქ იყო კითხვები და გაუცემელი კითხვები იყო, პასუხი გაუცემელი. ვერაფერს ვერ უპასუხო ფაქტიურად. იცა ჩუმა თავისთვის გუშინ კი ენ ამოიძგა და აბა დავე კორიენტელი დაახენ. ახლა მე მაქვს ერთადერთი კითხვა, რომელიც აი ჩვენს რესპუბლიკაში ათას ჯერ იყო შეხვედრები, გამოსვლები, ჟურნალისტების, პოლიტიკოსების, არავინ ეს კითხვა დასვა. მე მინდა აი თქვენ სტუმარს დაუსვა, თუ შეუძლია გამთქვა პასუხი. აი დღეს 20 რიცხვში გავრილოვის შეხვედრა როცა იყო გავრილოვთან მთავრობის სახლში. ესე იგი თამარ ბაღაშვილს მე ასე ფიქრობ, ეცოლეს საღამოს დასაჯეს იმის გამო, რომ ოპერატორი მიიყვანა ავტობუსებზე და აჩვენა შეერაღება. აი შეერაღება დღის 2 საათზე მთავრობის სახლის ეზოში. რატომ იყო შეტანილი, ვისთვის და ვისთვის? აი ეს მაინტერესებს ძალიან, იმიტომ რომ ეს რაც მოხდა, ის მოხდა ღამე, რომ შევარდნა უნდოდათ, გამოვარდნა უნდოდათ, პარლამენტის აღება უნდოდათ, ეს უნდა ზღაპრები. ახლა ჩვენ ვიცით როგორ არის, მაგრამ აი იარაღი რატომ შეიტანეს ამდენი იარაღიდან, ყველანაირი იარაღი და გახარიამ კითხვაზე პასუხი გასცა, რომ 800 წუთია გაისროლეს, მეტი არაო, რა 800, რა 700. დიდი მადლობა და ბოდიში რომ დიდი მადლობა. მადლობა ზარისთვის და შეკითხვისთვის. 2988 327 რადიო თავისუფლების პირდაპირ ეთერის ნომერი. თამთა მიქელაძე, ადამიანის უფლებების სწავლების და მონიტორინგის ცენტრის თანასწორობის პროგრამის დირექტორია ჩვენი სტუმარი. ამ ორგანიზაციამ გამოაქვეყნა დამტკიცებამდე მთავრობის ახალი შემადგენლობისა გამოაქვეყნა წარმოდგენილი პროგრამის ანალიზი და თავის შეფასებები და ამიტომ მოვიწვიეთ სწორედ ქალბატონი თამთა დღეს და ვიწყოთ მსმენელის შეკითხვით, რადგან დაგვასწრო მან და დარეკა. კიდე ერთხელ მოგესალმებით. პრინციპში 2021 ივნისის მოვლენები რაღაცნაირი წყალგამყოფი პროცესი აღმოჩნდა და მან კიდე უფრო მეტად გამოავლინა ის კრიზისი, რომელიც ხელისუფლებაში არსებობს. ცხადია, 2021 ივნისის მოვლენების დროს ასე თქვა, პრობლემა ორივე მხარეს იყო. ამ შემთხვევაში მხარედ მე სწორედ იმ ოპოზიციურ პოლიტიკურ ჯგუფებს მოვიაზრებ, რომლებიც სრულიად სპონტანურად მშვიდობიანად ორგანიზებულ აქციას ასევე შეუერთდნენ და რაღაც ეტაპზე პროცესებზე გავლენის მოხდენის მცდელობაც დაიწყეს. თუმცა ბუნებრივია, რომ მიუხედავად იმისა, რომ აქ ჩანდა გარკვეული მოწოდებები და ძალადობრივი დაძაბულობებით და დაპირისპირებებით, რომელიც იმ მომენტში შეკრების მონაწილების გარკვეული ნაწილის გამომდინარეობდა, ხელისუფლებამ აქციის დაშლა სრულიად უკანონოდ და ადამიანის უფლებებს
განათლების სტანდარტების დარღვევით განახორციელა და ის ომასობრივი უფლების დარღვევის ფაქტები და პრინციპში უნდა ითქვას რომ მიხედვით იმისა რომ ქართული ოცნება ამბობდა რომ ის შეკრებების და პროტესტების დროს ძალადობის იგივე პრაქტიკებს არ გამოიმეორებდა რაც იგივე ნაციონალურ მოძრაობის დროს არსებობდა და ჩვენ გვახსოვს ესეთი ძალიან ძიმე დარბევის ეპიზოდები ფაქტიურად ჩვენ სწორედ იგივე მასშტაბის რეპრესია მივიღეთ ეს იყო სრულიად არაპროპორციული ძალის გამოყენება შეკრების მონაწილეების მიმართ ლეგიტიმური მიზნის დაკარგვა და დილამდე რეალურად პოლიცია დევნიდა მოქალაქეებს და ბუნებრივია რომ ყველა პასუხისმგებელი ხელისუფლება და იგივე შინაგან საქმეთა მინისტრი ამავლენებზე პოლიტიკურ პასუხისმგებლობას აიღებდა და პრინციპში უნდა ითქვას რომ თქვა ეს გადადგომის მოთხოვნა ხო მიხვედი იმისა რომ თქვა ამ აქციას ამ ჯგუფს გარკვეულად პოლიტიკური იმპლიკაციებიც აქვს და შეიძლება ამაზე ცალკე ვილაპარაკოთ მაგრამ ის რომ ეს გადადგომის მოთხოვნა იყო ლეგიტიმური იმიტომ რომ ამ პროცესში ჩანდა თვითონ უწყების მენეჯმენტის პრობლემა იმიტომ რომ მთელი რამდენიმე საათის განმავლობაში დილამდე ხო თითქმის 6-8 საათი პოლიცია ქუჩებში არბევდა ადამიანებს და ამ პროცესზე მონიტორინგი ამ პროცესების მართვის რესურსი მენეჯმენტს არ აღმოაჩნდა რაც ცხადია რომ სერიოზული პრობლემაა ლაპარაკი ქუჩებში კარგა გვარიანეთ გასცდა ეხა ბევრმა იცის მაგრამ ვინც არ აკვირდებოდა ამ ყველაფერს და არ იყო მონაწილე კარგა გვარიანეთ გასცდა ეს პარლამენტის შენობას და მიმდებარე ტერიტორიას და სულ სხვაგან ვერაზე ვაკის რაიონში და ასე შემდეგ გრძელდებოდა ეს დაჭერობა და თქვა იგივე სპეციალურ საშუალებების გამოყენების წესის დარღვევა აშკარა ჩანდა ეს იყო რეზინის ტყუების რომელიც უნდა გამოიყენო სიცხის უფლებისთვის დადგენილი კაცრი სტანდარტით ხდებოდა მისი დამიზნების გარეშე ეს სროლა ახლო დისტანციიდან რამაც ძალიან ძიმე დაზიანებები მიეყენა შეკრების მონაწილეებს ამიტომ ბუნებრივია რომ ასეთი მასშტაბის უფლების დარღვევის ფაქტები უნდა ყოფილიყო გახარიას პასუხის პოლიტიკური პასუხისმგებლობის საკითხი თუმცა მან ეს პასუხისმგებლობა არ აიღო და ეხლა დღეს ჩვენ ხედავთ რომ რეალურად მოხდა მართველი გუნდის მიერ მისი პრემიერ-მინისტრის კანდიდატად წარდგენა და მას უკენდობაც და მის მთავრობის შემადგენლობას დაბა გამოეცხადა. პრინციპში ჩემთვის და ჩვენთვის პრინციპში გახარიას დანიშნა ამ თანამდებობაზე არის დემონსტრაციული ასე ვთქვათ უგულებელყოფა საზოგადოებრივი აზრის, ხო? მიხედვით იმისა, რომ მე ასევე მანამდეც ვაკურდებოდით, რომ პრინციპში შინაგან საქმეთა სამინისტრო იყო ერთადერთი უწყება, სადაც მნიშვნელოვანი და რეალური რეფორმები მიმდინარეობდა და როგორც ჩანს ბატონ გახარიას აქვს შესაძლებლობა პროცესების უკეთესი მართვის ვიდრე ეს სხვა მინისტრებს გააჩნიათ მთავრობაში. ამის მიუხედავად ჩვენ ვხედავთ რომ მის მიმართ არის ძალიან ნეგატიური საზოგადოებრივი აზრი და სამწუხაროდ მართლმა გუნდმა სწორედ აი ამ აზრის ყოველგვარი უგულებელყოფის დემოკრატიული კონსულტაციების გარეშე მთავრობის ამგვარი შემადგენლობა წარადგინა, თუმცა გახარიას პერსონაზე მეტად არანაკლებ პრობლემურია მთავრობის შემადგენლობაში ღარიბაშვილის დაბრუნება, რომელიც ძალიან პრობლემატური პრემიერ-მინისტრი და შინაგან საქმეთა მინისტრი იყო მანამდე, რომელსაც ყვეთრად ჰქონდა ესეთი აგრესიული რიტორიკა ყველა განსხვავებული პოზიციის მქონე ჯგუფების მიმართ და ცხადია გომელაური, რომელიც ასევე ყველაზე დახურულია პრობლემური უწყების მართველი იყო და პრინციპში რომლის პოლიტიკური გამოცდილებაც ნამდვილად არ იძლევა იმის შესაძლებლობას, იმის მოლოდინის შექმნის შესაძლებლობას, რომ ის შინაგან საქმეთა სამინისტროს სათანადოც გაუძღვება და ეს უწყება ისევ ისეთი არ გახდება, როგორც ეს ღარიბაშვილის და გომელაურის დროს იყო. და ცხადია ეს მათ შორის აჩენს რისკებს, რომ ის რეფორმები, რომელიც მანამდე დაიწყო შსსში, შეიძლება ცუდად შემობრუნდეს. მაგრამ თავი რაც ამ დანიშნულებშია, გარდა იმისა, რომ ძალიან პრობლემური პირების დაწინაურება და წარმოჩენა მოხდა, ეს არის აშკარა ტენდენცია ძალოვანი და რეპრესიული სტრუქტურების გაძლიერების, რაც ბუნებრივია, რომ წინასაარჩევნო კონტექსტში იკითხება, როგორც ძალაუფლების შენარჩუნების მკვეთრი ინტერესი ხელისუფლების მხრიდან, იმიტომ რომ ის კრიზისი, რომელიც დღეს ქართულ ოცნებას აქვს, საკმაოდ ღრმაა და სტრუქტურული, ის ერთის მხრივ უკავშირდება ქვეყანაში არსებულ უკიდურესად მძიმე სოციალურ და ეკონომიკურ მდგომარეობას.
სიღარიბეს, ეკონომიკურ უთანასწორობას, სოციალურ დაუცველობას და ამის პარალელურად ინსტიტუციების რღვევის ნიშნებს და მათი პოლიტიზირების ძალიან მძიმე ნიშნებს, ხო? ჩვენ მთელი ეს პერიოდია ვხედავთ შერჩევითი მართლმსაჯულების ტენდენციას, ვხედავთ პროკურატურის მხრიდან პროკურატურის აშკარა პოლიტიზირების ნიშნებს, ხო? იმიტომ რომ ბოლო პერიოდში ყველა ოპონენტი, ვინც კი ქართული ოცნების თვის შეიძლება პრობლემა მური ყოფილიყო ისინი სამართლებრივი დევნის საგანი გახდნენ. ამიტომ ნაცვლად იმისა, რომ როდისმე ჩვენ ქვეყანაში ხელისუფლებას ამ კრიზისისთვის ეპასუხა რეფორმებით და სოციალური ცვლილებებით, მათ კვლავ დაიწყეს ძალაუფლების შენარჩუნებისთვის ყველა საშუალების გამოყენება და პრინციპში ღარიბაშვილის, გომელაურის და კახარიას როგორც რაღაცა ყოფილი პოლიციელების, ხო, შემოყვანა პოლიტიკაში ამას მიანიშნებს. ანუ არა დემოკრატია, არა სოციალური ცვლილება და რეფორმები, არამედ რეპრესია და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, თავად ეს რიტორიკა, ხო? სრულიად მილიტარისტული, ავტორიტარული რიტორიკა, რომელსაც ეს ადამიანები იყენებენ, ვთქვათ, ღარიბაშვილის რიტორიკა სრულიად ასეთი არაადეკვატური იყო და პრინციპში ასევე რაც ამ რიტორიკაში ჩანს, ეს არის ოპოზიციის მიმართ მკვეთრი ნეგაცია, რომ თქვენ დაგამთავრებთ, ჩაგრეცხავთ და ასე შემდეგ, რაც პრინციპში უკვე 7 წლის თავზე საკმაოდ არაადეკვატური პასუხია მართველი გუნდის მხრიდან, ნაცვლად იმისა, რომ ჩვენ აი ამ პოლარიზების და ესკალაციის შემცირებაზე და რეალურ დემოკრატიული პროცესების განვითარებაზე ვიყოთ ორიენტირებული, ჩვენ ხედავთ, რომ ქართული ოცნება კვლავ ნაციონალურ მოძრაობასთან დაპირისპირებაზე აგებს საკუთარ პოლიტიკურ რიტორიკას, პოლიტიკურ სტრატეგიას, რაც რა თქმა უნდა დროში უკან დაბრუნება და რაც ამავდროულად ნიშნავს აი ამ რაღაცა ტიპის პოზიტიურ რეფორმებზე და ცვლილებებზე ორიენტაციის და მათი გატარების რესურსის არქონას. სვენამა კონკრეტული კითხვა დასვა, არ ვიცი, ამაზე პასუხი თქვენ ვერ გექნებათ, მოგებია. ხო, მცხადია ეს რთული და კითხვა იყო. ხო, მივუბრუნდებით, მსმენელი ყავს კიდევ ერთი, ცოტა ვალოდინეთ თუ დაგველო და დილა მშვიდობის. გისმენთ? ბოდიშ გალოდინეთ, გისმენთ? არა, ხოს თუ აღმოსავლეთ კარგი იქნება, იმიტომ რომ მე ხელი უბრალო სამართლებრივი განსხვავებული განსხვავებით ცოტა უარყოფითი აზრი მაქვს. პირველ რიგში მინდა გითხრათ პირდაპირ, თქვენი სტუმარი მე ძალიან ტენდენციური არის და მე შემ სუბიექტური აზრია, მაგრამ ეხლა პირველ კითხვას დაგისვა. თუნდაც არა, თქვენი ბრძანეს, თქვენი პოზიცია და თქვენი კითხვა. ამ ადამიანმა მაგაზე და რაღაც უარყოფითად წარმოისახა, ხო? როგორ ფიქრობთ, როდესაც იგეგმება ამ ხელა მიტინგი რაღაცა იყო, ყველა თავდაცვით რომელიც ერთად მიღებული არის, არც ამას სუსი კუდი, რომელიც მოლავთ ინფორმაცია, ხო? ამიტომ შეიარაღი შეტანა და ისო პოლიცია შეიარაღებული, ყველავითარი ნეგატიური ფაქტორი არ არსებობს, რაღაც ჩემ კითხვასაც შეეხება. პირველ რიგში მინდა უთხრა თქვენ მსმენელს, რა და საერთოდ ყველას, საზოგადოება არ არის მატრის ადამიანი, ვინც ამას ამბობს. საზოგადოება, თქვენმა კითხვებმა სტუმარმა თქვა, საზოგადოებას აქვს ძალიან ნეგატიური აზრი. ისეთ რა გეტყვით, საზოგადოებას აქვს ძალიან დადებითი აზრი კახარიაზე და ერთხელ ადამიანის გარდა ამას არავინ არ ამბობს. ყველამ დაგანებოს თავის საზოგადოების აზრი სამხრეთ ლაპარაკს. ეხლა ჩემი კითხვები რა, უყურა თუ არა თქვენმა სტუმარმა კადრებს, როდესაც პოლიციელებს უცხავდნენ გამეტებით. მაინტერესებს, რომ კიდევ კითხვა. აი, უცხო თქვენ არ კარგი. ხო, პოლემიკაში არ შემო გასაგე. არა, რატო ისე მეორე კითხვის დასრულება უბრალოდ? პასუხი მაინტერესებს, უყურა თუ არ უყურა ამას. გავწებას. ბრძანეთ კი. იცით, ჩვენ ეს საკითხი მათ შორის შეფასებული გვაქვს ჩვენ ანგარიში და ჩვენი შეფასებით აქციის დაშლის სამართლებრივი საფუძვლები არსებობდა სწორედ იმის გამო, რომ აშკარა ჩანდა პოლიციელებთან დაპირისპირების მცდელობა შეკრების მონაწილეების ნაწილის მხრიდან. ამიტომ რა თქმა უნდა ჩვენ ვუყურეთ და ეს შევაფასეთ და მათ შორის ჩვენ მკვეთრად გვაქვს გაკრიტიკებული ნაციონალური მოძრაობის ლიდერების რიტორიკა იმ
დროს შეკრებაზე, რომლებიც კორდონის გარღვევისკენ და პარლამენტში შესვლისკენ მოუწოდებდნენ შეკრების მონაწილეებს. ამიტომ თქვენი მოლოდინი, რომ შეიძლება ეს ფაქტი თქვენ ჩვენი მხრიდან არ იყოს აღიარებული, სწორი არ არის. თუმცა ის თუ როგორ დაიგეგმა აქციის დაშლა და როგორ დაკარგა მან რეალური ლეგიტიმური მიზანი, როდესაც თითქმის 8 საათის განმავლობაში უკვე პარლამენტის ტერიტორიის გარეთ ხდებოდა ადამიანების დევნა და დარბევა და სპეციალური საშუალებების უკანონო გამოყენება, ეს მიანიშნებს, რომ ასე ვთქვათ, პოლიციის მხრიდან უფლებების მასობრივი დარღვევა მოხდა. ამიტომ, რა თქმა უნდა, დასაწყისში შეკრების მონაწილეების ნაწილის მხრიდან და ოპოზიციური ლიდერების პრობლემას ჩვენ ვაღიარებთ და ეს მათ შორის ჩვენ ანგარიში მკვეთრად არის შეფასებული და გაკრიტიკებული და შეგძლიათ ნახოთ. შემდეგი კითხვა რომ ბძანა თუ შეიძლება. შემდეგი კითხვა, აი როდი დაგეთ გარეთ იჩენენო, გარეთ რასაკეთებენ ის მშვიდობიანი მიტინგები, ნახეთე გეთ. კეთილი, თქვენ ბრძანდებოდით თუ ტელევიზიით აკვირდებოდით ამ ყველაფერს? ერთი კითხვა. თქვენ ბრძანდებოდით იქ თუ აკეთებდით ტელევიზიით კადრებს? გასაგებია. და არ გაქვთ კითხვები? გასაგებია ის კითხვაც, რაც დასვით, მაგრამ არ გაქვთ კითხვა იმის თაობაზე, თუნდაც თამარ ბაყაშვილის დამჭრელი და რომელიც ხო, რატო სიო თქვენი სტუმარი აქცენტი გააკეთოს, ეს იყოს მშვიდობიანი აქცია. აქცია, რომელიც ის ემსახურება პარლამენტის შეჭრას, არანაირად არ არის მშვიდობიანი. ეს თქვენი აზრია. კეთილი, დიდი მადლობა. დიდი მადლობა, მე ჩემაზრებს არ გახოთ თავს არანაირად. დიდი მადლობა, მადლობა რომ გაგვიზიარეთ. ნახვამდის. 2988327-ია ჩვენი ტელეფონის ნომერი. დიდი მადლობა ზარისთვის და ხო, პრინციპში ეს პირველი აზრი რაც იყო, რომ გახარიას მიმართ საზოგადოებრივი აზრი ასეთი ერთ მნიშვნელოვანი არ არის, ამაზე მართველი გუნდის წარმომადგენლებიც აკეთებენ აქცენტს, რომ ჩვენ შევისწავლეთ საზოგადოებრივი აზრი და ესეც წინამდებობა არ არის, და რო თითქოს გახარიას მიმართ ძირითადად რაც ურბანული აქტივისტები და ლიბერალური ჯგუფები თქვათ არიან კრიტიკულად განწყობილები, ნუ ეს აზრი მეც რამდენჯერმე გამიგია, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ის, ვინც 20 ივნისის მოვლენებსაც ობიექტურად დააკვირდა, ცხადია, რომ ნებისმიერ დემოკრატიულ სისტემაში შინაგან საქმეთა მინისტრი ამ პასუხისმგებლობას საკუთარ თავზე აიღებდა, იმიტომ რომ აქ სწორედ სამინისტროს მხრიდან სისტემური ხარვაზების პრობლემა ჩანდა. რაც შეეხება მშვიდობიან აქციას, ნუ ამაზე და ვთქვათ, აი ამ საწყის ეტაპს, როცა აქციის დაშლის კანონიერებაზე მსჯელობთ, ალბათ უნდა ითქვას ის, რომ ცხადია, აქ ჩანდა, რომ შეკრების მონაწილეების ნაწილი გამოავლინა, განზრახვა კორდონის გარღვევის და ასე შემდეგ, თუმცა შეკრების მონაწილეების დიდი ნაწილი მშვიდობიან მდგომარეობაში იყო და ამას ინარჩუნებდა და ცხადია მთავარი შეკითხვა. მათ შორის ჟურნალისტები, რომლებიც 30-მდე ჟურნალისტია დაზიანებული და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ჩემთვის მთავარი კითხვა, რატო არ გამოიყენა მოლაპარაკებების რესურსი ხელისუფლებამ უფრო ეფექტურად და დროულად, და ამ კითხვაზე პასუხი ჩვენ ვერ მივიღეთ რეალურად, იმისთვის რომ სწორედ უკვე საპოლიციო ღონისიებით აქციის დაშლა არ დაეშვა. რაღაცნაირად მთელი დრო წაგვევიდა ამაზე, ძალიან მწუხარა ამის გამო და კიდემ კი იყო რასაკვირველია. სმენელია, კიდევ ერთი დილამშვიდობის გისმენთ ბძანეთ. გამარჯობა კალბატონი. გამარჯობა. მიესალმით ჩვენს თემას და მე ესეთი კითხვა მაქვს კალბატონო, მე მგონი ამ თავრობის ხელახლა დამტკიცება უფრო მეტად შევაფასოთ პოლიტეკონომიკური მხრიდან, იმიტომ უკვე რა ხდება, ერთადერთი სიახლე მთავრობაში ვინც არის, ეს არის ფიკარაძე, საპარლამენტო პაციენტების მინისტრი, ხო, როგორც თვითონ თქვა, პაციენტები ძირფასო პაციენტები მოგესალმებით. მაგრამ სხვა დანარჩენი ვინ არიან? კარგად ცნობილი ეკონომიკის მინისტრი, რომელიც აწვეთ უნდა იმასთან დაკავშირებით, რომ თურმე ჩვენ რუსულმა ტურიზმის დაკარგვა 60 მილიონი დაგვაკარგინა სეზონზე, როდესაც 30 მილიონზე მეტი შემოიტანა ჰოლივუდის ფილმამ, რომელიც ფორსავს ტრაფიკებს საქართველოში, ესე იგი აღარ არის 60 მილიონი. და ამ ტურისტების დაკარგვაზე არაფერი არ თქვა იმასთან დაკავშირებით, როცა ღარიბაშვილმა საყრისი აფეთქა, ევროპელები გაოგნებულები დარჩნენ, თქვენ ეს მხარეო მოგიტანდა თუ მრავალ ათასიანი ტურისტების შემოსვლის საშუალება საქართველოში? ის თავიანთ დანაშაულზე არაფერს არ ამობენ. ეკონომიკის მინისტრმა, რომელმაც ვითხრა, რომ ამერიკის პროექტის, რა ქვია, ანაკლის საპირწონე და საწინააღმდეგო ფოთში არ აღშენდება ღრმათხოვანი
პორტი და ეხლა ვიღაცები გამონახეს რუსეთის ბიზნესმენები ევროპაში რომელიც ძახიან ჩვენ კონკურენციიდან გამომდინარე არ გვაინტერესებს ამერიკის ინტერესები საქართველოს იმიტომ რომ ჩვენ გვინდა აკავშიროს პორტი აი ეს მე მეორე მათქო არა მინისტრი ხო და რაც შეიძლება ღარიბაშვილი ჩვენ კაზაც ვიცით ღარიბაშვილი ხო რომელიც ეხლა პოპულიზმი პოპულისტობს რომ ვითომ იარაღის რა ქვია საწარმო უნდა აშენოს ეს იარაღის საწარმო 2012-ს უნდა შემოეტანათ ამერიკელებს რომელიც ივანიშვილმა ჩააგდო აი ამისანა მინისტრების ხელში რომელსაც ხელმძღვანელობს ჩვენ გაგაცვით შემცირებული მოსახლეობის სახელმწიფოში მათქუარა გახარია და დაამთავრა სიტყვები ბექანაშვილის მიმართებაში ჩვენ იმას კი უყურებთ ევროპაში რა ხდებოდა რა სტანდარტები ცხოვრებდნენ ჩვენ ჩვენი სტანდარტებით ვიცხოვრობთ ანუ ევროპაში თუ სახელმწიფოს მოხელი აღჭერ მეტის უფლების აღება არ აქვს ჩვენ ბინები და დაჩები და უცხო აუზები უნდა იყოს 20 და 30 მეტის უნდა ავიღოთ კარგი დიდი მადლობა მადლობთ დრო გრჩება ძალიან ცოტა და მინდა წინამსმენელს ასე არა შეფასები და პოლემიკაში განგებარ შევედი ყველა ჩვენგან ის უფლება გქონდეს ის კითხვები რომელიც გქონდეს ის პოზიცია რომელიც გქონდეს თუმცა ის საკითხი როგორც მაკო გომურის კითხვას უპასუხოთ და შემდეგ უკვე არაერთხელ ჟურნალისტების შეკითხვას გიორგი გახარიამ რომ ის პირადად გასცემს პასუხს მაკო გომურს და ჩათვალა რომ საჯაროდ პასუხი არ უნდა გაეცა ამ ამბისთვის. მე ვთვლი რომ ამ შეკითხვაზე პასუხი მთელ საზოგადოებას ეკუთვნის, რადგან აქ ლაპარაკი არის სამართალ დარღვევაზე, ადამიანის მძიმე დაზიანებაზე და ასევე თამარ ბაღაშვილი ახსენა ერთ-ერთი ყველაზე მძიმე დაზარალებული ჟურნალისტი, რომელსაც ჰქონდა მოტეხილობა, ტყვიის გამო, ხელის მოტეხილობა. ამაზე პასუხები არ არსებობს ინფორმაცია პროცესზე, ვინმე პასუხისმგებლობაზე და ასე შემდეგ. ეს თუ კი ესე იზოლირებულად უყურებთ ამ ყველაფერს და ძალიან დისტანცირებულად, არ ვიცი, შეიძლება ისე ხედავდეთ, როგორც ხედავთ, მაგრამ მაინც ობიექტურად რომ შევხედოთ, რომელ პოზიციაზეც უნდა იყოს ჩვენი მსმენელი, ამ კითხვებზე პასუხები საზოგადოებას უნდა ჰქონდეს. პირველ რიგში დაშავებულებს და საკვირველი მთელ საზოგადოებას. აი ნიშნობლივია ის რომ 21 ივნისის მოვლენების გამოძიება ხელისუფლება დაგვპირდა, თუმცა დაკავებულია თითქმის 20-მდე შეკრების მონაწილე და მხოლოდ ორი პოლიციელის მიმართ არის დანაწყობილი. თითქმის ეს პროპორციაც კი, ხო, აჩვენებს იმას, თუ როგორია სახელმწიფოს დამოკიდებულება და რეალურად ეფექტური გამოძიება. ნაწილში გავაგრძელებთ. მინდა რომ აი რამდენიმე აქცენტზე ვბრძანოთ, ხო, რამდენიმე წუთი დაგვრჩა. ხო, ნუ რაზე გამახვილეთ? პირველ რიგში ალბათ რაზეც გამახვილებთ ყურადღებას, ეს არის ის, რომ პროგრამაში არავითარი ახალი ხედვა და რეალურ ცვლილებებზე ორიენტირებული მიდგომა არ ჩანს და ეს არის რუტინულად უწყებების მიერ რაღაც მიმდინარე პროცესები და რეფორმები. თუმცა ძალიან ნიშანდობლივია ერთი გარემოება, რომ ადამიანის უფლებები უსაფრთხოების პერსპექტივით არის დანახული და ერთიან თავშია წარმოდგენილი. ადამიანის უფლებებზე მსჯელობის დროს პროგრამა არ ახსენებს ისეთ მნიშვნელოვან სამოქალაქო და პოლიტიკურ უფლებებს, როგორც არის შეკრების და გამოხატვის თავისუფლება, მედიის თავისუფლება, რელიგიის თავისუფლება. მიხედვით იმისა, რომ ჩვენ არაერთი გამოწვევა გვაქვს სწორედ ამ მიმართულებით, ვთქვათ, იგივე შეკრების თავისუფლების კუთხე ჩვენ შეგვიძლია გავიხსენოთ ბასიანის მოვლენები, პანკიში განვითარებული მოვლენები, 21 ივნისის მოვლენები, თუმცა და ამ პროცესში აშკარა სისტემური ხარვეზები პოლიციაში, თუმცა საერთოდ მინიშნება არ კეთდება. მედიის კუთხით ასევე გვაქვს მნიშვნელოვანი პრობლემები, ვთქვათ, იგივე რუსთავიორის საქმე და ამასთან დაკავშირებული კითხვები, ტევ პირველი საკითხი, აჭარის ტელევიზიის დირექტორის, ვთქვათ, დაუსაბუთებელი იმპიჩმენტის საკითხი, ხო, რაც და ასევე მედიის თავისუფლების საკითხი საერთოდ არ არის როგორც წარმოადგენი, როგორც მნიშვნელოვანი საკითხი. ასევე ალბათ ხაზი უნდა გაესვას იმას, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ჩავარდნა, რომელიც უკავშირდება პროკურატურას, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს და სასამართლო მართლმსაჯულების სისტემას, იმიტომ რომ ამ ინსტიტუციებში ყველაზე ბევრი პრობლემაა დაგროვებული და ჩვენ ხედავთ აი ამ შერჩევით მართლმსაჯულებას, რომელსაც პროკურატურა აშკარად ახორციელებს, საერთოდ არ არის ხედვაც კი წარმოადგენელი, თუ რა გეგმები აქვს ამ ინსტიტუციების განვითარებასთან და მოწყობასთან დაკავშირებით.
ხელისუფლებას, ასევე ვთქვათ, იგივე თვითმმართველობის ნაწილზე მათი ხედვები ძალიან სუსტია, მაშინ როცა სწორედ ამ მექანიზმზე გადის რეალურად დემოკრატიის ფუნქციონირება. და ნუ ყველაზე პრობლემური რაც ჩვენთვის არის, ეს არის ეკონომიკური პოლიტიკა, წეღანა ახსენა პოლიტეკონომიური შეფასება მსმენელმა მოვლენების და ხანდახან მეც ვფიქრობ ხოლმე, რომ რომელი უფრო საშიში იქნება ჩვენი ქვეყნისთვის, გახარია როგორც ყოფილი მთავარი პოლიციელი თუ გახარია როგორც ყოფილი ეკონომიკის მინისტრი, რომელსაც პრინციპში მთლიანად დერეგულაციაზე და სწრაფ გამდიდრებაზე ორიენტირებული ეკონომიკური ხედვები აქვს. პრინციპში ის მძიმე მდგომარეობა, რომელიც ჩვენს ქვეყანაში არსებობს, თქვათ იგივე ინდუსტრიულ ზონებში, სოციალური დაცვის მიმართულებით, ჯანდაცვის მიმართულებით და ასე შემდეგ, ჩვენს ქვეყანას უნდა უბიძგებდეს სამართლიანი და ეფექტიანი გადანაწილების და კეთილდღეობის პოლიტიკების შემუშავებისკენ. მართალია, რამდენიმე ფრაზა ითქვა ღარიბების დაცვის და მათი ხუედრი შემსუბუქების თაობაზე, თუმცა ცხადია, ეს მიდგომა რეალურად არ გულისხმობს ადამიანების განვითარებას და გაძლიერებაზე ორიენტირებულ სოციალურ პოლიტიკას. და ვთქვათ, იგივე დასაქმების მიმართულება, განათლების მიმართულება, შრომის პოლიტიკის მიმართულება იყო უკიდურესად სუსტი და ზოგადი სამთავრობო გეგმაში. ამიტომ რაღაცნაირად შევაჯამოთ, პრინციპში სამთავრობო პროგრამა ეს არ იყო რეალურად ახალი ხედვა, რომელიც პრემიერ-მინისტრს ჰქონდა, რაც ნიშნავს იმას, რომ რეალურად მთელი სამთავრობო კაბინეტი წინასაარჩევნო მოდუში გადავა და მათი მიზანი იქნება პოლიტიკური მოწინააღმდეგეების დასჯა და მათ მიმართ რაღაცა ისეთი აგრესიული ესკალაციაზე ორიენტირებული რიტორიკის განვითარება. და ანუ ეს აშკარად არის და მე ნამდვილად ვერ ხვდები 7 წლის თავზე ისევ ამ რიტორიკაში დარჩენა რას მიანიშნებს. ნუ გარდა იმისა, რომ უბრალოდ არც ლეგიტიმაცია და არც რესურსი რეალური ცვლილებების გატარების არ არის. ჩვენ სავარაუდოდ უნდა ველოდებოდეთ მძიმე ეკონომიკური პროექტების განხორციელებას და უკვე გაკეთდა მინიშნება ჰესების მშენებლობის თაობაზე, მცირე ჰესების და დიდი ჰესების. ალბათ ეს დიდი ინფრასტრუქტურული პროექტები ხელისუფლებისთვის არის დონორებისგან დამატებითი რესურსების მოძიების შესაძლებლობა, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, რომ სერიოზული კრიზისის გამო მათ უბრალოდ ფინანსური რესურსებიც აღარ აქვთ იმისთვის, რომ რაღაცა ტიპის პოლიტიკები დაგეგმონ. ამიტომ ამ მიმართულებითაც მე დერეგულაციაზე ორიენტირებულ აგრესიულ ეკონომიკურ პოლიტიკას ველოდები. და ბუნებრივია, რომ ჩვენ ალბათ უნდა ველოდეთ მთელ რიგ არადემოკრატიულ ინიციატივებს, რომელიც სწორედ ესეთი უმრავლესობაში არსებული სენტიმენტების მობილიზაციასკენ იქნება მიმართული. და მე ვფიქრობ, რომ თქვა და ისეთი სახი ხატები, როგორიც შეიქმნა ღარიბაშვილისგან, გახარიასგან, რომლებიც ესეთი მასკულინური თითქოს ძლიერი ავტორიტარული მართველები არიან, სწორედ აი რაღაცა აი სენტიმენტების მობილიზაციისკენ არის მიმართული, თითქოს ჩვენ საზოგადოებას ესეთი მკაცრი და ძლიერი პოლიტიკოსების და კაცების ხელი სჭირდება, რაც მე ვფიქრობ, რომ სრულიად ასევე არადეკვატური გაგებაა ჩვენი საზოგადოების, იმიტომ რომ ჩვენ საზოგადოებაში პოლიტიკური ცნობიერება შეიცვალა, ჩვენი მოთხოვნები, ინტერესები, ხედვები პოლიტიკასთან დაკავშირებით სრულიად სხვაგვარია, ამიტომ უბრალოდ აღარ გაამართლებს ძველ დროში დაბრუნება. მე ასე ვფიქრობ. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა თამთა მიქელაძეს, ის გახლავთ ადამიანის უფლებების სწავლების და მონიტორინგის ცენტრის თანასწორობის პროგრამის დირექტორი. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის და მაგ ყველაფერს ვნახავთ არჩევნებზე და იმაზე, როგორ იმუშავებს აი ის, რაც დაიწყო უკვე, ეს აქცენტები რამდენად ადეკვატური იქნება და რამდენად უპასუხებს ამას მოსახლეობა, ის სვენელი გაგაკრიტიკებდათ კლავად საზოგადოების ხსენებაზე. ალბათ ძალიან კი მიხარია, რომ დარეკა ამ სვენელმა და ძალიან მოგიწოდებთ, რომ გაგვიზიაროთ თქვენი აზრი, როგორიც უნდა იყოს ის.